ხისხლიანი გარჩევა სავარაუდოდ შურისძიების მოტივით. ფოთში 45 წლის კაცი მანქანაში ჩაცხრილეს. კაცს 4 ერთ-ერთი ვერსიით კი 9 ტყვია მაშინ ესროლეს, როდესაც შვილი ავტომობილიდან გადავიდა. კრიმინალური გარჩევა შუა დღეს ხალხმრავალ ადგილას შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების აგენტოსთან მოხდა. დაკავებულია ერთი პირი, რომელიც გავრცელებული ინფორმაციით მსხვერპლს წლების წინ მომხდარ ძმის მკვლელობაში ადანაშაულებდა. 45 წლის კაცი შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოსთან საკუთარ ავტომობილში დღის საათებში ჩაცხრილეს. გურამ ახალაია შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა. ის მომსახურების სააგენტოში ავტომობილის გადასაფორმებლად იყო მისული. ავტომობილში შვილთან და მეგობართან ერთად იმყოფებოდა. თავდამსხმელმა ცეცხლი მას შემდეგ გახსნა, რაც ახალაია შვილი ავტომობილიდან გადავიდა. თვითმხილველები ამბობენ, რომ მომხდარს წინ შელაპარაკება არ უძღოდა. დანაშაულის მოტივად კი ანგარიშსწორება სახელდება. 4 გასროლა იყო. ვინც ხა ბიჭი თან ახლდა თურმე და შვილი გოგო, მაგრამ ეს გოგო მჯდარა თუ არა, არ ვიცი მანქანაში. არ ყოფილა ქვეყანაში და ჩამოვიდა ახლა ხან და ასეთი ბედურობა მოხდა. მანქანას აფორმებდი, ასეთი ინფორმაცია. ეს იყო რამოდენიმეჯერ გასროლა, ანუ ჩაცხრილეს მამაკაცი მანქანაში და როგორც ვიცი ეს იყო ანგარიშსწორება. გასროლამდე იყო თუ არა შელაპარაკება? არა, არა. ფაქტია ძალიან ცუდი, რომ პოლიციის ეზოში ადამიანს პოლიციის კიბეებიდან 5 მეტრში ადამიანს კლავენ, ხო? ესა წარმოუდგენელი რაღაცა. მკვლელობა ხალხმრავალ ადგილას მოხდა. პერიმეტრს ვიდეო სათვალთვალო კამერებიც აკონტროლებს. პირი, რომელმაც გურამ ახალაიას ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე ესროლა, იდენტიფიცირებულია. რუსლან შალიკაშვილი შემთხვევის ადგილიდან მიიმალა, თუმცა სამართალდამცველებმა მოგვიანებით დააკავეს. მკვლელობის მიზეზად კი წარსულში მომხდარი ფაქტი სახელდება. შალიკაშვილის მეზობლები იხსენებენ, რომ 2006 წელს მისი ძმა პალიასტომის ტბაზე გარდაცვლილი იპოვეს. ცხედარს კი წამების კვალი ეტყობოდა. მკვლელობაში სწორედ გურამ ახალაიას ადანაშაულებდნენ, რომელიც შემთხვევიდან მალევე ქვეყნიდან წავიდა. ის საქართველოში რამდენიმე თვის წინ დაბრუნდა. მე ვიცი, რომ მე მგონი ქვეებით იყო რაღაც იმაში ჩაგდებულიო, რომ არამოტივტივებულიყო. ეგ ვიცი, ადრინდელი ამბავი. არ დასჯილა, მე მგონი, როგორც ვიცი. დღეს იმიტომ რომ მკვლელი მე მგონი არ იყო ნაპოვნი. თვით ყოფილა კიდე და რა ვიცი, ფრჩხილები დაგენის კონდა უმოს. შორები. და ფილები კონდა ბეტონის მოგმული როგორ. მოკლურის ცოლი ბრალდებებს არადასტურებს და წლების წინ მისი ქმრის მიერ შალიკაშვილის მკვლელობას გამორიცხავს. დანაშაულის შესაძლო მოტივზე მოკლურის ოჯახს მედიასთან საუბარი არ სურს. არა, ვითარი შეხება არ ქონდა მაგასთან, უბრალოდ იყო ეჭმიტანილი. და წლები იყო ევროპაში, როდი ჩამოვიდა. რამოდენიმე თვე. მე არაფერს არ ფიქრო, არანაირი დავა არ ყოფილა კარგად. მოკლულის ცხედარს ექსპერტიზა უტარდება. გამოძიება კი სისხლის სამართლის კოდექსის 100-მერვე განზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს.